ამაზე ბევრი ვისაუბრეთ ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე უკიდურესად დესტრუქციული ოპოზიციის უკიდურესად დესტრუქციული და მტრული მოქმედებების ფონზე ხელისუფლების უმოქმედობის და უსუსურობის ფონზე ამ ყველაფრის წინააღმდეგ საჭირო გახდა საზოგადოებრივი მოძრაობის დაფუძნება, რომელიც ამ ქვეყანაში საზოგადოებრივი წესების უზრუნველყოფისთვის, მშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფისთვის ძალიან ბევრს გააკეთებს, როგორც ეს ასე იყო სხვადასხვა დროს, როცა ჩვენ ქვეყანას უჭირდა და ჩვენ ქვეყანას ჭირდებოდა. როგორ ხედავთ, კანონის უზენაესობით, კანონის აღსრულებით, ხელისუფლების მოქმედებას საზოგადოებრივი დაკვეთის შესაბამისად, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ისე როგორც იქცევა ნებისმიერ ქვეყანაში, დემოკრატიულ სახელმწიფოში, პასუხისგებლიანი ხელისუფლება იმიზნების უზრუნველსაყოფად, რისთვისაც მას მიანიჭა მანდატი. და თქვენიცით, რომ 2020 წლის ოქტომბრის არჩევნებში ქართულ ცნებას სხვადასხვა მიზეზებით, მაგრამ მთავარი მიზეზი იყო ის, რომ ამ ქვეყანაში უნდა უზრუნველყო ეფექტურობა რევანშისტული ძალების წინააღმდეგ, უნდა უზრუნველყო ჩვენი ქვეყნის ცივილიზაციული არჩევნის აღსრულება და საზოგადოებრივი წესრიგი და კანონის უზენაესობა. ეს მარტივი და ესე ვთქვათ აუცილებელი მოთხოვნები, რაც მის მიმართ ჰქონდა საზოგადოებას. მაგრამ როგორც აღმოჩნდა, მას შემდეგ ექვსი თვე გავიდა, მათი ეფექტურობა არ გაზრდილა, არ გამოუსწორებიათ მათ მართველობაში ის ხარვეზები, რაც ახასიათებდათ, რამაც მოგვიყვანა სამწუხაროდ ამ შედეგებამ და შესაბამისად ის შეკრებაც, 9 აპრილის შეკრებაც და შემდგომში ორგანიზებული ძალის შექმნაც ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ ერთ მიზანს: საზოგადოების აქტიურმა ნაწილმა იტვირთოს ის როლი, რაც მას ეკისრებოდა ხოლმე და რასაც ის იღებდა ხოლმე, როდესაც ამის საჭიროება დგებოდა. თქვენ გახსოვთ იგივე ის 9-წლიანი პერიოდი სააკაშვილის ძალადობრივი რეჟიმის მართველობისა, როდესაც სამოქალაქო საზოგადოების როლი მაშინ იყო უდიდესი. გამომდინარე იქიდან, რომ დახურული იყო, მთლიანად დაკეტილი იყო და შეზღუდული იყო თავისუფალი სიტყვა, იკეტებოდა კრიტიკული მედია საშუალებები, იყო ასეთი ვითარება, შესაბამისად ერთადერთი ეფექტიანი მექანიზმი მაშინ სწორედ სამოქალაქო საზოგადოებამ იტვირთა და შედეგი, რაც 2012 წლის 1 ოქტომბერს დადგა, სწორედ სამოქალაქო საზოგადოების უდიდესი დამსახურება. განცხადებას არ აკეთებდით, იმიტომ რომ ერთი კონკრეტული მედია საშუალების გარდა არც ერთ მაავიცით საერთოდ რაზე არის საუბარი და იმიტომ არსად არ იყოს მითითებული განცხადების თემატიკა რა იყო და პირველი განცხადება ყველა სააგენტოს გადაეგზავნა ოფიციალური განცხადება იქ, სადაც საზოგადოებამ ხელმოწერებით დააფიქსირა იმ პოსტულატების მიმართ, ესე ვთქვა, და იმ პრინციპების მიმართ თანხმობა იყო განთავსებული დედაენის ბახშიც, მათ შორის ეს ტექსტი გამოქვეყნდა საჯაროდ ყველა სააგენტოზე, ინტერპრეს ნიუსიდან დაწყებული, რაღაც ყველა სააგენტოზე გაგრძელებული. ეს იყო ჩვენ, ეს იყო. იგი, ეს იყო. ბატონო? ეს იყო გიას იდეა, თქვენიცით, რომ ჩვენი პლატფორმა, მედია პლატფორმა აი უცნობი, რომელიც ქართული არხის ეთერში მაუწყებლობს დღეს, აწყობილია ამ, ესე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთ ყველაზე უძვირფასეს შედევრზე, დედაენაზე და აია და აი საქართველო. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი სათქმელი და სლოგანიც ამ შეკრებისა და ზოგადად გაზდევს შემდეგ ამ მოძრაობას ეს ყველაფერი, იმიტომ რომ იმ პრინციპებზე და იდეებზე ეფუძნება, რაც არის ყველაფერი ქართული, რაც დღეს ჭირდება ჩვენს საზოგადოებას, ჩვენი ქვეყნის გადარჩენას, ერთიანობის უზრუნველყოფას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოების გამომდინარე იქიდან, რომ ქვეყანა დგას რეალური საფრთხის წინაშე, მოხდეს ამ ქვეყანაში დესტაბილიზაცია, მოხდეს რევანშისტული სცენარების განხორციელება და ვისაწყობს ამ სცენარების განხორციელება, ეს მე მგონი არც აქ ყოფთათვის და არც ჩვენი მაყურებლისთვის და საზოგადოებისთვის უცხო არ არის. ეს არის ქვეყანა ჩვენს ჩრდილოეთით, რომლის კეთსამსახურებსაც სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ ბევრი პოლიტიკური ჯგუფი ემსახურება. სამწუხაროდ მათ მომ დემონდელო პოზიცია, იმიტომ რომ ისაც ჩვენ ვიხილეთ გვარამიას კანტორაში, რაც მოხდა 9 აპრილის
შემდეგ, როდესაც 10.000-ობით ადამიანის პირდაპირ შეურაცხყოფა ხდებოდა მათი მხრიდან, განსაკუთრებით პიროვნული იყო ეს სწორედ იმ ადამიანების მხრიდან, რომელიც თქვენ ზემოთ ჩამოთვალეთ. შესაბამისად, სწორედ ამან გამოიწვია ჩვენი აბსოლუტურად სამართლიანი რეაქცია ამ ყველაფრის წინააღმდეგ. Guaramias cantoris mkhida, rodesats chveni khvikhilet Saakashvilis da remashistuli zalebis balastat gadaktsieuli opozitsionerebi egret tsotebuli, romeltats aranaeri arts elektoraluri resursi, anu am opozitsiur ertobashi aranaeri kapitalit ar monatsileoben. Shesabamisat mat pirdapir mostkhoves sakutamra danqvetebman da es aris Saakashvili da Guaramia ertadekti vits aset davalebis izleva, es Natelia es urtiertobashi chans, mati urtiertobis formebidan mat vits es davaleba am adamianebs ro გამოსულიყვნენ და ჩვენზე მოეტანათ იერიში, დაპირისპირებოდნენ იმ 10.000-ობით ადამიანს, ვინც იქ იყო ვატოზე, პიაზე და ორგანიზატორებზე არ არის საუბარი, იქ იყო 10.000-ობით ადამიანი, რომლის წინააღმდეგაც მოდიოდა უდიდესი შეურაცხყოფა, უდიდესი უსაფუძვლო ბრალდებები, თითქოს ეს იყო რაღაც ხელისუფლების მართული თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად მიიღეს ამაზე აბსოლუტურად სამართლიანი ადეკვატური პასუხი. Când am văzut agresia, am văzut că am văzut că Nu uitați că eu stau în Swiss, Am media საშუალებებიდან მოედინება. Შეურაცხყოფა, ცილისწამება, ტყუილი, დაბრალება, მასობრივი პანიკის დათესვის მცდელობა, ეს ყველაფერი აქედან მოედინება. შესაბამისად, ძალიან მე მგონი ყველასათვის ცნობილია, რასაც დასთეს, იმას იმყიან და იკითხონ, გადახედონ საკუთარ საქმიანობას, გადახედონ და შეხედონ იმას, ვის და რას ემსახურებიან და მაშინ აღარ გაუჩნდებათ ეს კითხვები. Am ადამიანების ასაკი ახსენებთ, ხოლოდ უთანადროდ ამ ადამიანებს ჩემი თანატოლები არიან, ამ შემთხვევაში ბევრ ადამიანს ვიცნო კიდევაც, ჩემთვის სამწუხაროა მათი დღევანდელი მდგომარეობა, რას და ვის ინტერესებს ემსახურებიან და არ დავიღლებ იმაში, რომ კეთილშობილური მიზნები თუ შეიძლება ქონდეს ბულინგს, გამოვიყენო ეს ხერხები გამოდინარე იქიდან, რომ ამ ადამიანებს დავანახოთ სად არის სწორი გზა და სად არ არის სწორი გზა. ისინი დღეს დღანან ამ ქვეყნის არევის ძალიან სახიფათო სცენარების ინტერესების გამტარებლებთან და მიუთითებთ ყველანაირად ამ ადამიანებისგან და იმ ზონდერ ტელევიზიებიდან ყოველდღიურად ჩემ წინააღმდეგ ხელისუფლებაში ვიყავი, ოპოზიციაში ვიყავი თუ საჯარო პოლიტიკაში ყოფნისას და არა მარტო ჩემ წინააღმდეგ ამ ქვეყნის მაცხოვრებლების უდიდესი ნაწილის მისამართი ხორციელდება პირდაპირ ზეწოლა ტელევიზიიდან. ბულინგი, მასობრივი ტერორის და მასობრივი რაღაცა პანიკის დათესვის მცდელობა და ისინი პირდაპირ მონაწილეობენ სააკაშვილის რემაშისტური სცენარების განხორციელებაში. მე ვალდებულად ვთქვი ჩემ თავს მათ მიუთითო და ვუთხრა რაში მონაწილეობენ თუ ისინი ვერ ხედავენ და 10.000 ადამიანი რომ რაღაცას გეტყვის და რაღაცისკენ მიგითითებს, მე მგონი უნდა დაფიქრდე რომ შეხედო თქვა ჩვენ საქმიანობას, გადახედო იმ ადამიანებს და იმ პოლიტიკურ ჯგუფებს, ვის და რას ემსახურება. ეს ხომ ძალადობა არის, მიდი ეს მის კარგი ნიუთი და ყოველ ზრდილობის ნორმებში გინება, ანუ ამას როგორ, ანუ ამასა. ეხლა ვერ დამობრალებ, ეხლა 10.000 ადამიანში რომ ვიღაცა გამოერიოს ასეთ სტიქიურ ბუნებრივ გამოსვლაში, რომელიც გამოხატვის ფორმას ჩემთვის მისაღები არ იქნება,
Oni gaugebari ar არის ასე. Და თქვენ ის იყო თუ არა? Ideea este că ambele, ჩემთვის არის მიუღებელი ადამიანების, ადამიანთა სახლში მივარდნა ზონდერობა, ცილისწამება, დაბრალება, ოჯახების დანგრევა და გაუბედურება. Ეს არის და ქვეყნის წინააღმდეგ საქმიანობა, რევანშისტული საქმიანობის ინსტრუმენტად ქცევა. Ideea este că ambele, ეს ჩემთვის არის მიუღებელი. Შესაბამისად, სწორედ ამ შეკრების ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო გაგვეცხადებინა ის იქ შეკრებილ საზოგადოებას, რომ ეს ყველაფერი არის ჩვენთვის მიუღებელი. Სხვა რამ ეს გეკითხები, ეს გასაგებია მიუღებელია კონკრეტული მედია საშუალებების საქმიანობა. Მე გეკითხები, ამართლებს თუ არა მედია საშუალებების წარმომადგენლების მიმართ მსგავს დამოკიდებულებას და მსგავსი სიტყვებით მოხსენიებას. Amas gekitkhabit da ara imas media sa. Megoni martivi pasukhi gagetsit. 10000 obit adamianshi shesazova. Kvest tu aris me sakopia. Pasukhobt nakhet 10000 obit adamianshi sheizleba gamoerios randomime kidev eto konkretebi randomime romlis gamokhapis formats miukhedavat imisa rom mati ეს პროტესტი არის აბსოლუტურად სამართლიანი და ადეკვატური, ჩემთვის მისაღები შესაძლოა რომ არ იყოს. არის თუ არა? ერთი პატარა ამბავი, ახლა თქვენ რომ შეასრულეს და სააკაშვილის დავალებებიო. ბესელიე ფუხაძეს ამაც ამბობთ თქვენ, რომ გვახსოვს წლები თქვენ მათ გვერდით იდეთ, მათ შეასრულეს სააკაშვილის დავალებები. ბესელიე ფუხაძეს სააკაშვილის თურქმოსული. Არა, ნახეთ, თქვენ აქვთ რომ ოპოზიციონერებმა რომლებიც იყვნენ შეკარები, პირდაპირ დავალებებიო, მათ შორის იყვნენ კონკრეტულ გადაცემას კონკრეტულ გადაცემას დისახელებ და კონკრეტულ პიროვნებებს. როგორი მორიდების გარეშე, იმიტომ რომ გადალახულია ყველანაირი ზღვარი ამ ადამიანების მხრიდან, რასაც აკეთებენ. მიხარია თუ რამდენიმე ადამიანს მაინც შევძელი და სარკეში ჩავახედე, იმიტომ რომ ისინი დღეს იქცნენ სააკაშვილის გვარამიას პოლიტიკური ვაქხანალის მონაწილეებად. ეს არის ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ მე ისევე როგორც ძალიან ბევრი ადამიანს ეს ადამიანები არ ემეტებოდა იმ მდგომარეობისთვის, რა მდგომარეობაშიც თავისთავად ჩაიგდეს სამწუხარო დღეს. ესე იწერა რომ განცხადებებს გააკეთეს პრეზიდენტო შეფერეშვილი და დღესაც არის ახალი დღეს განცხადების გაკეთებაც გინდათ ეს ფორმატი ითვალისწინებს კითხვა პასუხს მოვედი დასვით კითხვები პასუხო ან კონკრეტული განცხადებას ეს ეს ეხება დიახ ეს ეხება გეგმებს საზოგადოებრივი მოძრაობისა ჩვენ გვინდა რომ იგივე მედიის დახმარებით და ჩვენი პლატფორმის დახმარებით როგორც მოგახსენეთ ეს არის აი უცნობი ძალიან მაღალი საჯაროობით ძალიან ღია პლატფორმის მეშვეობით შექმნათ ახალი სამოქალაქო მოძრაობა რომელიც ძალიან სუყეველს იპირთავს ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ მშვიდობის, სტაბილურობის და ერთიანობის უზრუნველყოფისათვის, რაც გონია, რომ უმთავრესი ამოცანა დღეს ასეთი გეოპოლიტიკური ვითარების პირობებში, ასეთი დესტრუქციული ოპოზიციის და უსასრული ხელისუფლების პირობებში. ნახეთ, როგორი სამკუთხედი იყრება, ძალიან რთული გეოპოლიტიკური ვითარება, ტრულად განწყობილი და დესტრუქციული ოპოზიცია და უსასრული ხელისუფლება. მაშინ ასაკეთებს ამ დროს საზოგადოება, ხო? საზოგადოება ირაზმება, საზოგადოება იჩენს როგორც ყოველთვის მაგალ ღირსებას და ქმნის ისეთ ორგანიზებულ ძალას, რომელსაც ამ სიტუაციის გამოხტვაში ეთქება ძალიან სუყე და მნიშვნელოვანი როლი. ისაა ძალა დასახელებს საკუთრებას. იცით რა არის საზოგადოებრივი მოძრაობა, როდესაც დაისახავს მიზნებს თუ პრინციპებს, ამ მიზნებს და პრინციპების რეალიზაციას ჭირდება რა თქმა უნდა პოლიტიკური ძალა. ამის აღსრულებას რა თქმა უნდა ჭირდება პოლიტიკური ძალა. შესაძლოა ამ პლატფორმიდან საზოგადოებრივი მოძრაობიდან იშვას პოლიტიკური ძალა, ან მოხდეს ჩვენთვის მისაღები მორალურად ახლოს და ღირებულებებით ახლოს მდგომი პოლიტიკური ძალის მხარდაჭერა. სამწუხაროდ დღემდე დავასრულეთ თუ შეიძლება, სამწუხაროდ დღემდე პოლიტიკურ სპექტრში ჩვენ ასეთი არგვებულება. იმედია რომ მომდევნო არჩევნებამდე ადგილობრივი იქნება ეს საპარლამენტო ასეთი პოლიტიკური ძალები გამოჩნდება. თქვენ აქციაზე იყვნენ ქართული ეცნების მხარდამჭერები ძალიან მრავლად. მაშინ ამ აქციაზე ისნით, ანუ თუ ამბობთ რომ ჩვენი საზოგადოებრივი მოძრაობა მის წევრებს არ დაყობს პოლიტიკური პარტიული უთვლილების ნიშნით. ყველას, ვისაც აქვს მორალური უფლება იყოს ამ იდეების, ამ ესე ვთქვათ, ვინც იზიარებს ჩვენ გაცხადებულ მოსაზრებებს და აქვს ამის მორალური უფლება, ყველა შეიძლება ჰქონდეს საკუთარი აქტიური როლი ამ ყველაფერში, ისე რომ არავინ არ დაინტერესდება მათი პარტიული კუთვნილებით. ეხლა როგორ ფიქრობთ თქვენ,
საზოგადოებრივ შეკრებაზე, ქუჩის აქციაზე, ჩვენ შეგვიძლია განგვესაზღვრა, ვინ მოვიდა და იქ რა პარტიული კუთვნილება ექნებოდა და უკანასკნელ არჩევნებში რომ პარტიაზე ექნებოდა ხმა მიცემული. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის. არც ჩვენი ამოცანა არ იყო ის, რომ პარტიული კუთვნილების ნიშნით დაგვეყო პირიქით. ჩვენ ვსურ საზოგადოების ერთიანობა, რაც ყველაზე მეტად ჭირდება დღეს ჩვენ ქვეყანას. როგორ აკეთებთ გაგრძელებას, ანუ მხოლოდ ამ შეყრამის გავსი შეხვედრებით და ქუჩის აქციები, თუ რაიმე სხვა გეგმა ჯერჯერობით გაგრძელებთ? არა, ეს ერთ-ერთი ფორმა მხოლოდ იმიტომ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ დღეს უკიდურესად პოლარიზებულია მედია სივრცე, ჩვენ დაგჭირდა ქუჩაში გამოსვლა, ისევ ეს არ იყო ჩვენთვის რაღაცა სასიამოვნო პროცესი გამომდინარე იქიდან, რომ 2012 წლის შემდეგ ნამდვილად ვერ ვიფიქრებით, რომ ასეთი საფრთხეების წინაშე კვლავ მოგვიწევდა გაერთიანება და ქუჩაში გამოსვლით პროტესტის გამოხატვა. მაგრამ ეს მოცემულობა სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში დადგა. ამ მოცემულობაში საკუთარი პასუხისგებლობა პირველ რიგში ქვეყნის ტრულად განწყობილ დესტრუქციულ ოპოზიციას და უსუსურ ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, შესაბამისი პროპორციებით. ამიტომ საზოგადოებამ გადაწყვიტა, ეს არ იყო ან გიაგა ჩეჩილაძის, ან ვატო შაქარიშვილის, ან რომელიმე თანაორგანიზატორის, ესე ვთქვათ, იდეა, ეს მოთხოვნა წამოვიდა, შეკრების მოთხოვნა წამოვიდა საზოგადოებისგან და სწორედ იმ შეკრებაზევე გადაწყდა, რომ ჩვენ შევქმნით ახალ სამოქალაქო საზოგადოებრივ მოძრაობას საყოველთაოს ღია პლატფორმის მეშვეობით, ხალხის მაქსიმალური ჩართულობით, იმიტომ რომ დღეს პოლიტიკური ძალები, რომლებიც ხალხის სახელით ლაპარაკობენ, ვფიქრობთ, მათ ამის უფლება არ აქვთ და ეს კიდევ ერთხელ დაადასტურა იმ შეკრებამ. ბატონო, თქვენ ახსენეთ მედია საშუალებების დახმარება დაგჭირდება. ვის რომელ მედია საშუალებას გულისხმობთ? უნდა გამოვრიცხოთ ფორმულა მთავარი და ტევებერვალი, თუ არა, იმიტომ რომ თქვენ ერთ არა ამართლებთ მათ მიმართ აგრესიას, ასე რომ ეს ბუნებრივი კითხვა არის. ანუ თქვენ ამ სამი ტელევიზიის დახმარება არ გჭირდება? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ არ ვამართლებთ ძალადობას. 10000 ადამიანში შესაძლოა გაყოფილიყო რამდენიმე და თქვენ ვერ დამისახელებთ, რომ ამას ჰქონდა რაღაც მასიური ხასიათი. რამდენიმე ვისი აბსოლუტურად სამართლიანი და ადეკვატური პროტესტის გამოხატვის ფორმაზე აქვს საუბარი, თორე მათი პროტესტი არის აბსოლუტურად სამართლიანი. დღესაც ორი ხელით კიდევ ერთხელ დავადასტურებ, რომ საზოგადოების დიდი ნაწილის პროტესტი და დამოკიდებულება თქვენი ტელევიზიების, არ ვიცი თქვენ საიდან ძანდებით, ამ ტელევიზიების მისამართით აბსოლუტურად სამართლიანი და ადეკვატურია. შესაძლოა მე გამოხატვის ფორმა არ მომწონდეს ამ პროტესტის, თორე დანარჩენი ეხლა რაზეა? ეს პასუხი მომწონდა, არ გაგიციანა, ასევე ინკითხავთ, რომ იყოს ჭირდება თუ არა. ნახეთ, ამ სამი მედია საშუალებების დახმარება ჭირდება თუ არა? მე მედია საშუალებებსაც არ უწოდებ. ეს არის პარტიული სამსახურები, პარტიული დანამატები, რომელსაც არანაირი საერთო არ აქვს თავისუფალ სიტყვასთან, არანაირი საერთო არ აქვს კრიტიკულ აზრთან. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ცილისწამების, ყუილების გამავრცელებელი ორგანიზაციები, რომელთა ამოცანა არის ამ ქვეყანაში ნებისმიერ ფასად სააკაშვილის ხელისუფლებაში რევანშის გზით დაბრუნება. ამის გამეორება არ მომბეზდება იქამდე, სანამ ეს ტელევიზიები იქნებიან თუ იქ დასაქმებული ადამიანები ამას არ გაიაზრებენ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ქართულ ოცნებას კი არ ანგრევს, ან ქართული ოცნების წინააღმდეგ კი არ მუშაობს. ეს ყველაფერი მუშაობს ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ. თქვენ მიზანმიმართულად უტევთ სახელმწიფო ინსტიტუტებს, თქვენ მიზანმიმართულად უტევთ ყველაფერი იმას, რაც არის არმასრულებელი. პროცესი სახელმწიფო ინსტიტუტში პრობლემაა, თქვენ ამასაც. მიზანმიმართულად უტევთ სახელმწიფო ინსტიტუტებს, მიზანმიმართულად უტევთ ეკლესიას, მიზანმიმართულად ხდება ეს ყველაფერი გამომდინარე იქიდან, რომ დასუსტეს სახელმწიფო ინსტიტუტები, მოიშალოს სახელმწიფო ინსტიტუტები და ამ ქვეყანაში არევის დესტაბილიზაციის გზით განხორციელდეს სააკაშვილის ბინძური რევანშისტული სცენარები, რომელიც დღეს პირდაპირ ვამბობ, რომ არის შეთანხმებული რუსეთის სპეცსამსახურებთან. თავად უწოდეთ ის სახელისუფლებას და მედიის მხრიდან რატომ გაქვთ ის განცდა, რომ თუ ხელისუფლება არის უსუსური შესაბამისად ის სტატისტიკური არის დასუსტებული? მე უწოდეთ ეს ერთმანეთთან არანაირი, ეს ერთმანეთთან კორელაციაში არ არის. ნახეთ, ის რომ პოლიციელი დღეს დაუცველია, ეს არ არის პოლიციელის და პოლიციის ინსტიტუტის ბრალი, ეს არის პოლიტიკური ხელმძღვანელობის ბრალი, რომელიც ვერ უზრუნველყოფს ამ ქვეყანაში კანონის უზენაესობის აღსრულებას. და თქვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სახელისუფლებო რგოლებს და ხელისუფლების ცალკეულ წარმომადგენლებს კი არ უტევთ, თქვენ უტევთ
სახელმწიფო ინსტიტუტებს მიზანმიმართულად ანგრევთ იმისათვის, რომ მომზადოს ნიადაგი ამ ქვეყანაში სააკაშვილის რევანშისტული სცენარებით ხელისუფლებაში დასაბრუნებლად. ეს სცენარი არის კიდევ ერთხელ გიმეორებთ დღეს ჩრდილოეთში რუსეთის სპეცსამსახურებში დაწერილი. თქვენ შეგიძლიათ გადახედოთ რუსული პრესის გამოხმაურება სერგი კაპანაძის განცხადებაზე. მარტივად გაიგებთ, გაზრდილაპარაკოთ მე. კარგი, თქვენ თვით რომ შესაძლოარი ბოლბოძალა გადაიღდეს ეს პლატფორმა და თქვენ თუ ხედავთ ეს ფანტოს პოლიტიკაში ამ შესაძლებლობა პირველი კიდევ ერთხელ ამბობთ რომ საზოგადოებრივი მოძრაობა ის გარშემო ერთიანდება რა პრინციპებსაც ის იზიარებს და რა მიზნებსაც დაისახავს ამ მიზნების რეალობაში განხორციელებას ნამდვილად სჭირდება პოლიტიკური ძალა. დღეს ვერ გეუბნებით იმას, რომ თვითონ ახალი საზოგადოებრივი მოძრაობა აი იადან დაიბადება ახალი პოლიტიკური შემადგენელი, თუ მოხდება ამ საზოგადოებრივი ძალის მხრიდან პოლიტიკური კონკრეტული პოლიტიკური გაერთიანების მხარდაჭერა. ეს ამის თქმა დღეს არ შემიძლია, მაგრამ ცხადია რომ ამ ბიზნესს, რომელსაც ჩვენ ვისახავთ და ვაცხადებთ, ჭირდება პოლიტიკური შემადგენელი. პოლიტიკური შემადგენელი ეს იქნება პირდაპირ გეუბნებით, რომ დღევანდელი პოლიტიკური სივრციდან და სპექტრიდან ასეც ვერ ვხედავთ, ვიმედოვნებთ, რომ გამოჩნდება, თუ ასეთი არ გამოჩნდება, ალბათ საზოგადოებრივი მოძრაობიდან დაიბადება პოლიტიკური ძალა, რომელიც ამ მიზნებს მოემსახურება. კარგი, რაციის დღეს ქართულოცნებას ორგანიზებასთან დააკავშირეთ, ის აქცია ნაწილმა ჩატოლო, რომ მასში მხარდაჭერით გაიმართა ეს შეკრება. დიახ, სწორედ ამას ვთვლი შეურაცხყოფად იმ საზოგადოებრივ იქ მოსული საზოგადოებისა, რადგან უცხოელად მინდა ვთქვა, რომ საორგანიზაციო ჯგუფს არ გაგვიწევია არანაირი მცდელობა, არანაირი ხარჯი ადამიანების იქ მოსაყვანად. პირდაპირ გეუბნებით და კიდევ ერთხელ მკაფიოდ ვიმეორებ. ეს მოთხოვნა შეკრებისა წამოვიდა სწორედ საზოგადოებისგან. მინდა ქართულ საზოგადოებას ღირსების დაცვისკენ მოწოდება და რაიმე ორგანიზება ნამდვილად აწყობს პირიქით, ჩვენ უბრალოდ უპასუხეთ მათ მოთხოვნას, როდესაც გამოაცხადეთ კონკრეტული თარიღი, კონკრეტული ადგილი შეკრებისათვის. თორემ შეკრების სულისკვეთება და შეკრებაზე მოთხოვნა იყო წამოსული საზოგადოებისგან. მოგახსენეთ ლიპა, ნახეთ. თუ თქვენ ეს ყველა ამ შეკრების ორგანიზება ხდებოდა საჯაროდ, ისევე როგორც მეზემოთ მოგახსენეთ, მომავალი სამოქალაქო მოძრაობის შეკრებასთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი იყო ძალიან საჯარო ღია ფეისბუქის და ჩვენი აი უცნობის პლატფორმის საშუალებით, სადაც კონკრეტული ადამიანები, კონკრეტული ბიზნეს ჯგუფები გამოხატავდნენ მზაობას, დაეფინანსებინათ თუ დახმარებოდნენ იმ ადამიანების ტრანსპორტირებას, ვინც გამოხატა და სურვილს ჩამოსულიყვნენ ქალაქში პროტესტის გამოსახატა და საკუთარი მოსაზრების დასაფიქსირებლად. შესაბამისად, ეს მოხდა მხოლოდ და მხოლოდ ასე და არა ისე, როგორც თქვენ ცურთ, რომ ეს წარმოაჩინოთ თითქოს ამაში ჩართული იყო ხელისუფლება თუ კონკრეტული სახელისუფლებო შტოები. ეს ასე არ ყოფილა და ძალიან ვთქვა, პირდაპირ თხოვნით მომართავთ ყოველგვარი აგრესიის და სხვა ფორმების გარეშე, თხოვნით მომართავთ იქ მოსულ 10,000-ობით ღირსეულ ადამიანს ასეთი შეფასებით მომიაყენებთ შეურაცხყოფას. გასაგებია, რომ კითხვები გაჩნდა, ამ კითხვებს პასუხი უნდა გაეცეს და ძალიან მკაფიოდ პასუხობ. ეს იყო საზოგადოებრივიდან წამოსული მოთხოვნა, რასაც ნამდვილად არ ჭირდებოდა ხელისუფლების და სხვადასხვა შტოების ჩარევა და დაფინანსება და ორგანიზება. ეს მოხდა ძალიან სტიქიურად, ბუნებრივად და მე მგონი თქვენ ვინც იქ ბრძანდებოდით, ყველანი ამაში დამეთანხმდით. ჩვენს გვერდზე არის კონკრეტული სახელი და გვარებით აღნიშნული და გამოტანილი ის ადამიანები, ვინც გარკვეული მონაწილეობა მიიღო ამ ყველაფერში, დაწყებული ძალიან ბევრი ადამიანისგან, მათ შორის ტაქსის მძღოლებისგან, ადამიანებმა, რომელმაც შემოგთავაზეს მოქალაქეების ტრანსპორტირება, გადაყვანა ყოველგვარი სასყიდლის გარეშე, მათ შორის ეს იყო რამოდენიმე კომპანია, რომელიც დაგვეხმარა, ესე ვთქვათ, მარკეტინგის ნაწილში, პრომოუშენის ნაწილში, რომელმაც ჩვენი, ესე ვთქვათ, აქციის შეკრების მიზნები და ამისთვის მომზადებული ვიდეო რგოლები საკუთარ სარეკლამო სივრცეებზე განათავსეს და სხვადასხვაგვარი იყო ეს დახმარება, აღარ დავწუნდები, მაგრამ ჩვენს გვერდზე
არის აღნიშნული თითოეული პირი თუ თითოეული ბიზნეს ჯგუფი, რომელმაც ამაში მონაწილეობა მიიღო და თქვენი ეთერის მეშვეობით თუ ამას გაუშვებთ, მე კიდევ ერთხელ ვისარგებლებ და მათ მადლობას გადავუხდი. Ai ერთსაც თუ გაქვს მოლოდინი, რომ ადამიანის მიმართ, რომელმაც საკუთარ ინტერესს თავად აღიარა ეს მისი სიტყვები, ან საკუთარ ინტერესების გამო იგივე ჰიპოდრაქცია დაშალა, ექნება თუ არა ადამიანებს ნდობა, რომ შემდეგში, შემდეგ აქციაზე კიდევ სხვა ინტერესის გამო არ დაშვის ამ ხალხზე? ნახეთ, ეს პროცესი, წეღან მე რომ საუბრობდი, მე რომ ამბობდი ტყუილზე, ცილის წამებაზე, დაბრალებაზე, ხა თქვენ გსურთ ფაქტად წარმოაჩინოთ ის რაც ნამდვილად ასე არ არის. პირველ რიგში, ისევე როგორც მაშინ 2008 წელს გია გაჩეჩილაძე არ მონაწილეობდა პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღებაში, ისევე როგორც მაშინ დღესაც ის არ მონაწილეობს და არ მიიღებს მონაწილეობას ღია საჯარო პოლიტიკაში, ის დარჩება საზოგადოების მხარეს, ესე ვთქვათ, საზოგადოებრივი მოძრაობის ნაწილში და ის აქედან დაეხმარება იმ ბიზნესის განხორციელებას, რაც ჩვენ ყველამ ერთად დავისახეთ. ასე რომ, აქ პირად ამოცანებზე თუ პირად ბიზნესზე საუბარი არ არის, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის 10,000-ობით ადამიანის ერთობლივი, გადაწყვეტილებების რეალიზაცია. შესაბამისად, იქ ცალკეული პირები, ვერც გია გაჩეჩილაძე, ვერც ბატო შაქარიშვილი თუ ვინმე სხვა, გადაწყვეტილებებს ვერ მიიღებს. ისევე როგორც ეს იყო 2008 წელს და ძალიან გთხოვთ ფაქტად კითხვის დასმისას, ფაქტად ნუ წარმოაჩენთ იმას, რაც ესეი არისო რეალობაში. გია გაჩეჩილაძეს მაშინ არ ჰქონდა არანაირი გავლენა პოლიტიკურ პროცესზე, მიიღო გადაწყვეტილება, დაეშალა ან არ დაეშალა 100,000-ობით შეკრებილი ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ შედეგი და მიზანი, შედეგი რაც დადგა, ის რომ ზოგადად იმ პოლიტიკურმა მაშინდელმა შემადგენელმა უზრუნველყო ის, რომ არ დაიყარა სისხლი, რაზეც ეხლა არავინ არ ვიდავით, რომ წამსვლელი იყო სააკაშვილის რეჟიმი, ეს არის შედეგი, რომელიც ყველასგან მისასალმებელია და დარწმუნებულია, რომ თქვენი მხრიდანაც ეს არის შედეგი, რომელიც არის მისასალმებელი.